და ვალ ხალბატონ გულიკო ზუმბაძესთან თქვენს მოგესალმებით და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენ უმრავლესობის წარმომადგენელი ხართ. მაინტერესებს ოპოზიცია რადგანაც აცხადებს რომ არ არიან კმაყოფილები მერის მუშაობით. თქვენ როგორც უმრავლესობის წარმომადგენელი ხართ თუ არა კმაყოფილი იმით რაც ხდება დღეს, თქვათ იგივე ბიუჯეტის გადაჭარბებით შესრულება და რაში მოხმარდება კონკრეტულად ქალაქს ეს თანხები? კონკრეტულად 40 მილიონი ლარი, რაზეც იყო საუბარი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. უმრავლესობა, რომელი პარტიაც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, კმაყოფილი იქნება მაშინ, როდესაც 10-ჯერ მეტი ბიუჯეტი ექნება დედაქალაქს, ვიდრე ახლა აქვს და აბსოლუტურად ყველა მოთხოვნას დააკმაყოფილებს. იმ პირობებში, რა პირობებში ჩვენ ვართ, გვაქვს ბიუჯეტი, კონკრეტული ციფრით მოცემულობა და ეს ბიუჯეტი არის გადანაწილებული დედაქალაქის მოთხოვნების შესაბამისად. რა თქმა უნდა, სხვადასხვა კომისიებს ექნებათ თავისი შეხედულება ბიუჯეტთან დაკავშირებით. ბიუჯეტი სულ ახლახან შემოვიდა და დღეს ხვალდაზე იხილება კომისიებში ბიუჯეტის პროექტი და ყოველას თავის დასკვნა ექნება წარმოდგენილი, მაგრამ ის რაც არის, რომელიც ცვლილებებიც არის უკვე წარმოდგენილი, ვფიქრობ რომ მეტნაკლებად აკმაყოფილებს მოთხოვნებს, რა თქმა უნდა შენიშვნები ჩვენც გვექნება, მაგრამ სანამ შენიშვნებზე გავამახვილებდი ყურადღებას, მანამდე მინდა აღვნიშნო რომ ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის პირადად, როგორც ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიის და ასევე როგორც მაჟორიტარი არის დეპუტატის თვის ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება გახლავთ ის, რომ 8-9 მილიონი ლარამდე არის დასუფთავების სამსახურის კაპიტალი გაზრდილი და ეს დიდი ლილოს ნარჩენების პოლიგონის მოსაწესრიგებლად და მე მხოლოდ მინდა მიულოცო პირველი ეტაპის დაწყება დიდი ლილოს ნორიოს მარტყოფის ნასაგურის წინუბანის მაცხოვრებლებს, რომ ეს ძალიან უმნიშვნელოვანი პრობლემა, უმნიშვნელოვანი ეკოლოგიური პრობლემა გადაჭრის გზაზე დგას და პრობლემის მოგვარებაზე დგას. ეს დაახლოებით 9 მილიონი ლარი მოხმარდება გასშემკრეფის დაყენებას, ახალ უჯრედის მემბრანით გადაფარვას, იმ სუნის წარმოქმნის შეზღუდვას, რაც აწუხებდა მოსახლეობას და პრობლემის თანთანობის დაძლევას. რა თქმა უნდა, პრობლემა სრულობით დაიძრება შემდეგ მეორე ეტაპზე და მაშინ, როდესაც ჩვენ გვექნება სრულყოფილი ნარჩენების თანამედროვე ევროპული ნარჩენების მართვის სისტემა დედაქალაქში. ეს არის ყველაზე წარმატებული ცვლილება ამ პროექტში. ტენდერები კარგის მომტანი არ არის დედაქალაქისთვის და დღეს სწორედ ამ დაბლ ბიუჯეტიანი ტენდერებიდან გამომდინარე დაგროვდა ის თანხა, რაზეც ახლა გვაქვს ეთერში საუბარი. დიახ, მე ჩემგან დამოუკიდებელი მიზეზებს გამო სრულყოფად არ მესმოდა მოწვეული სტუმრების საუბარი, მაგრამ კონკრეტულად ტენდერებზე მე პასუხე მისა მეკითხებით გიპასუხებთ. ორივეზე გეკითხებით. ორმების თემა გადაწყვეტილია შემდეგნაირად: გამგეობები აცხადებენ ტენდერს სპეციალურად ორმოულის შეკეთებაზე და რომელი კომპანიას გამოიმარჯვებს ტენდერს წლის განმავლობაში, ის არის პასუხისგებელი, რა თქმა უნდა, გამგეობის მიერ მიწოდებული მისამართების მიხედვით, რომ უზრუნველყო ორმოების ამოვსება და შესაბამისი სამუშაობების ჩატარება. რაც შეეხება თანხების სიმცირეს, ფიქრობ ხდება თუ არა ამ ორმოების ამოვსება, რაც ახალმა ხელისუფლებამ თვითმმართველობაში დაიწყო საქმიანობა და მათ უკვე საკმაოდ გამოცდილება აქვს იმისათვის, რომ სატენდერო პირებები შეადგინონ ადეკვატურად. მოხდება თუ არა ამ ორმოების ამოვსება და ეშველება თუ არა ქალაქს კონკრეტულად ამ კუთხით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, საზოგადოება ძალიან აწუხებს ყოველ შემთხვევაში. გამგეობებს, ისე როგორც კეთილმოწყობის სამსახურებს, გზების მოვლა მოწესრიგებისათვის, მათ შორის ორმოების ამოვსებისათვის აქვს შესაბამისი თანხები გამოყოფილი, ანუ ადეკვატური თანხები გამოყოფილი. რა თქმა უნდა, მე ვისურვებდი, რომ გზების თანხები კიდევ უფრო მეტად გაზრდილიყო, ვინაიდან ყველა პერიფერიულ უბნებში ყველა გზა შეიძლება ვერ აღდგეს. არადა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ პერიფერიულ უბნების მაცხოვრებლებმაც იგრძნონ თავი, რომ ისინი დედაქალაქის მაცხოვრებლები არიან. ძალიან დიდი მადლობა. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია გზების შეკეთება და ზოგადად ინფრასტრუქტურის ღონისძიებების ჩატარება. მაგრამ ერთ საკითხში და გავამახვილა ყურადღება, რაზეც თქვენ ეთერში იყო საუბარი, ეს ეხება კომუნალური ვაუჩერების საკითხს და აღინიშნა, რომ შეიძლება დაზარალდეს მრავალი ადამიანი, რომლებიც ვეღარ მიიღებენ მარტის თვეში ვაუჩერს. მე მინდა გითხრათ, რომ კვლევების ჩატარება ამ მიმართულებით იქნებოდა საკმაოდ რთული, მაგრამ ვინაიდან გამგეობებს არ ეზღუდა
გამოვლოდებათ საშუალება იმისა, რომ ხელმოკლე ოჯახები, არა სოციალურად დაუცველები მხოლოდ, რომლებსაც ძალიან სიღარიბის ზღვარს მიღმა და რომელსაც აქვთ 47000 ქულას ნაკლები, არამედ სხვა ტიპის ოჯახებმაც მიაკითხონ გამგეობებს და მოითხოვონ ერთჯერადი ფინანსური დახმარება. მე ვფიქრობ, ამ შემთხვევაში უკვე გამგეობის მიერ ხდება ოჯახების შესწავლა, იწერება სპეციალური აქტი, რის შემდეგაც მათ გამოეყოფათ დახმარების თანხები წლის განმავლობაში ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა.